Ахалгазарда Картвелли Мсахиобис Арматеба Холливудчи Иракли Квирикадзе Данте Спинотис психологиур триллерши Тавар Ролсасрулепс. Киносуратис гадагебеби, ромашиц Картвелли Мсахиоби Энтони Хопкистан ертед тамашобс дасрулебулия. Филмзе Картвелли Мхатвари Лаша Замбахидзе мушаобс торед мангаацно Иракли Квирикадзе режиссерс. Данте Спинотис триллери дидекранимзе 2019 წლის დასაწყისში გამოვა. Миси первали роли Холливудчи эпизодури унда копили котумца режиссори Рикардо Спиноти Иракли Квирикадзис самсахиобо статобит имденад мои хибла, ромас мтавари ролиандо. Психологиур триллерши Now is Everything Иракли ахалгазрда амбициур фотографс ганасахиерепс. Мсахиоби ромелмац картул киносурачи мдзевлеби Гега Кобахидзис роли итамаша америкули киноиндустрии спецификазе саубропс. Спецификаменте განსხვავებულია, განსხვავდება სისწრაფით, განსხვავდება მიდგომით, მსახიობი რაც ესე არ ეხებიან, რაღაც საერთოდ ცალკე არის მსახიობი და მათ თვითონ არის თავის თავზე პასუხისმგებელი. Лос-Анджелесში გადაღებული ფოტოებით გაირკვა, რომ Иракли Квирикадзе ფილმში Энтони Хопкинстан ერთად ითამაშებს. Ახალი კინოსურათის მიმართ კინოსამყაროს განსაკუთრებულ ყურადღებას არ მხოლოდ 91 წლის ოსკაროსანი მსახიობის, არამედ ოპერატორის ფაქტორიც განაპირობებს. Данте Спинотим არაერთი ცნობილი ფილმი გადაიღო, მათ შორის Ал Пачинос, Роберт Де Нирос, Рассел Кроуსა და ჰოლივუდის სხვა ვარსკვლავების მონაწილეობით. Если ты Ираклистан ერთად ფილმში მაყურებელი მის მეუღლეს ელენე მახარაშვილსაც იხილავს. Моделис ერთი кадри რეჟისორისთვის საკმარისი აღმოჩნდა სცენარში ცვლილებების შეეტანა და სიუჟეტი ისე განევითარებინა, რომ ის მთავარი გმირის წარმოსახვისა და ფიქრების ობიექტი გამხდარიყო. Ქართველმა მსახიობმა როლზე უკვე დამტკიცებული არც მეტი, არც ნაკლები ალენ დელონის შვილიშვილი ჩაანაცვლა. Тогдан ჩვენი კადრების დამატება დაიწყო, რაღაც ეს ლაინები ჩასვა, დიალოგები და მე საერთოდ გადაწყვიტა, რომ ეს მთავარ როლზე აიყვანა ირაკლი. და მე ნამდვილად ჩემი კადრებიც დაამატა. Америкул киносурадзе კიდევ ერთი ქართველი მუშაობს. Лаша Замбахидзе ფილმის დამდგმელი მხატვარია. Სწორედ მისი დახმარებით აღმოაჩინა Рикардо Спиноти ქართველი მსახიობები. Შეყვარებული წვილი გჭირდებოდა, ზუსტად ჯდებოდნენ ეს ტიპაჟები, ირაკლიც და ელენეც, აი ამ ფილმში. Და რეჟისორებმა თვითონ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მოეხსნათ ეს მთავარი გმირი, რომელიც არავის არ მოწონდა და ირაკლი გადაეყვანათ ამ მთავარ როლზე. შემდეგ ელენეზე გაგიჟდნენ და ამ ფილმიდან რაღაც ისეთ მისტიურ პერსონაჟად შემოიყვანეს. Გადაღებები ფილმისთვის ახლა ყველაფერია რამდენიმე დღის წინ დასრულდა. Როგორ ვითარდება დაკარგული შეყვარებულის მაძიებელი გმირის ამბავი, მაყურებელი ამას დიდ ეკრანებზე 2019 წლის დასაწყისში იხილავს.